უბა იყო, მაგრამ არ დაუტყა და ვა! და მანახე სტილ, აქ ვერავის აშინებ ბიჩ, შოტა ერთი დასაპირებდა ზუკას თუ რაღაცას სალვაძო. მიზანი დიდია დიდებისთვის. ძალიან მაგრად არის ბოლიდან ბოლომდე ბოლია გარშემო I'm gonna win. არის ჯერ დრო და სკრინშია ქართული სისხლი და გაგიშვებ შინ. თუ შენ გვაქვს ამბიციები, მოდი და მენახე მოედანზე. შოტა 1vs1, შოტა, შოტა 1vs1. თუ შენ გვაქვს ამბიციები, მოდი და მენახე მოედანზე. შოტა 1vs1, შოტა, შოტა 1vs1. აუ, რა გაუკეთა ბიჭო? თამაშობ, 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 თამაშობ. არის დრო. მოგესალმებით მეგობრებო. ორი კვირა ცუდად ვიყავი, სამავდყოფოშიც ვიწექი და ვერ გავაკეთე შოდა ერთი ეს ფეხბურთი, მაგრამ მადლობა ღმერთს, გამოჯანმრთელების პერიოდში ვარ და ისეთი ემოციებია ზოგადად შოდა ერთი ერთზე ფეხბურთში და ისეთი მოთხოვნაა, რომ არ შემიძლია, რომ დიდი პაუზა ავიღო, მაქსიმალურად ვცდილობ, რომ მთელი რესურსი იდება ამ პროექტში ჩემი მხრიდან და შოდას თიმის მხრიდან, გთხოვთ, რომ გამოიწეროთ არხი, მოიწონეთ ვიდეო, გადადით სხვა შეჯიბრებებსაც უყურეთ და ასევე დონაციის ლინკებიც არის ვიდეოს აღწერაში, თუ გაქვთ შესაძლებლობა, შეგიძლიათ რომ გააკეთოთ დონაცია. მადლობა ბიჭები, გულშემატკივრები. დავიწყეთ მეგობრებო შოდა ერთი ერთზე ფეხბურთი. პირველი მეოთხედფინალი ზუკა და საბა. საბა ორჯერ ხარ ნამყოფი შოდა ერთი ერთზე ფეხბურთში, ცოტა დაგაგდა გამარჯვებამდე და დღეს გითხარი როგორ ფორმაში ხარ? რავი, ვფიქრობ, რომ ისეთ ფორმაში არ ვარ, როგორც ვიყავი, მაგრამ ვცდილ მაინც რა. გამძლეობაში როგორ ხარ? ნუ, აი ეხა აღარ ვვარჯიშობ, მაგრამ ვნახოთ. გულშემატკივრები ყავს? აუ, გარეთ არის. შემოვიდნენ მერე უთხარი ძმა. ზუკა, გაუმარჯოს ძმაო. როგორ ხარ აბა, როგორ ფორმაში ხარ? კარგ ფორმაში. კაი ფორმაში. მოგების მოგების ჟინით და იმედით. წარმატებები, წარმატებები ორივეს. პირველი მეოთხედფინალი ზუკა და საბა. დავაი, წავიდა. წავიდა ზუკას ქილები გვახსოვს. და გაექცა, გაექცა. კაი რაღაცის გაკეთება უნდოდა, მაგრამ გაექცა. და საბას შეტევა. დრო გაქვთ ბიჭები. კაი გასვლა იყო და დაუტყა. გრძელდება. ბრავო. წავიდა ზუკას შეტევა, ერთით ერთია მეგობრებო. ჩაირთო დრო. ვა, ნახე ზუკა რეებს გვთავაზობს. გავამხნევოთ ბიჭები, გავამხნევოთ. წავიდა საბა 2-1. ჩაირთო დრო. ო, მშვენიერი გოლი შემოგთავაზა აქ საბამ. წავიდა აბა ზუკა რას შემოგთავაზებს, ნახოთ. გოლი უნდა. ვა! ბრავო! მაგარი გაარტყა, მაგრამ გაგრძელდა და გოლის გაიტანა 3-2. კაი გასვლა, თამაშობ. 3-3. 3-3-ია. ბურთთან მაგრად არის ზუკა და ვა, საღო, საღო, კარგი იყო. 4-3. საბა, გოლი გინდა? გადადიხარ ნახევარფინალზე, ზუკა თავი უნდა დაიცვა. გავამხნევოთ აბა. წავიდა. და გაუტან საბა, რა კარგი გასვლა იყო და ბრავო, ბრავო მეკარე. გამახარამ გადაარჩინა ზუკა და შანსი დაუტოვა მეკარემ ზუკას, ნახოთ რას იზამს. 4-4-ია მეგობრებო. ვიცოდი რომ ასეთი დაძაბული იქნებოდა. ისეთი ბიჭები არიან დღეს, რომ სხვანაირად არც გამოვა. ზუკა, გოლი გინდა, საბას თავდაცვა უნდა. გავამხნევოთ ბიჭები, 4-4-ია. ნახოთ ვინ გადავა ნახევარფინალში. წავიდა აბა ზუკა. წავიდა აბა ეპიკ მომენტი შოდა ერთი ერთზე ფეხბურთში. თამაშობ, თამაშობ. არის დრო ჯერ, არის დრო. აუ, რა კარგვა! ბრავო! ბრავო! ჩაატარა ძმა, საღო. გილოცავ გადასვლას. საბა. <laughs> კაი იყო, კაი იყო, არა უშავს, კაი ბიჭი ხარ. და რავი, ბიჭები. ბრავო ბიჭები, ბრავო. მეგობრებო, გამოიწერეთ არხი, მოიწონეთ ვიდეო, ესეთი რაღაცეები ხდება შოდა ერთი ერთზე ფეხბურთში, აღმოჩენები, მაგარი სქილები და მოკლედ გთხოვთ, რომ დაეხმარეთ პროექტს განვითარებაში. შემდეგი მეოთხედფინალი ნიკოლოზი და ალი. ალი, გვახსოვხარ შენ შოდა ერთი ერთზე ფეხბურთში, ეხლა ცოტა წონაში ხარ მომატებული გეტყობა, მაგრამ. მაგარი პოტენციალი ქონდა მახსოვს, კარგად და როგორ ფორმაში ხარ ისე გვითხარი, აბა, ან მინის თუ თამაშობ ან რა? მინი მარტო რა, დანებებული მქონდა კაი ხანი, ერთი 8 თვე გაჩერებული ვიყავი ვაფშე და ტრავმა ან რამე თუ? არა, ვაფშე გაჩერებული, გული ამიცრუდა და მერე დავუბრუნდი, ისე ვერ გავძელი. ბაზარი არა. აი ეხა ნელ-ნელა ვცდილობ რომ ჩავდგე ფორმაში რა. პრეტენზია გაქვს მოგებაზე და გულშემატკივრებიც მოიყვანე როგორც ვთქვი. წარმატებები ძმაო. ნიკოლოზ, გაუმარჯოს. გითხარი აბა, გაგვეცანი, სად თამაშობ, თუ თამაშობ და მასტერზე ვთამაშობ, ჟოგა ბონიტოში, ფასკუნდში ვთამაშობ, სამოყვარულოში და მესამე გუნდში ფაველაში ვარ. პატარა ფეხბურთს უბერავ, ესე იგი და ხოდზე ხარ. წარმატებები ძმაო. ნიკოლოზი და ალი, შემდეგი მეოთხედფინალი. წავიდა, ნიკოლოზის შეტევა, ვნახოთ. ალის გულშემატკივრები ყავს. ვა, ვა, რა აგრესიულად და სწრაფად შეუტია ნიკოლოზმა და ერთი ქულა ყოჩაღ. ალის შეტევა. ალის შეტევა. წავიდა. 1-0. რო ჩაირთო. ალი კარგად არის ბურთთან და ვა, კაი ჩვენება იყო. კაი ჩვენება იყო, მაგრამ არ დაურტყა და ვაუ, რა კარგი იყო, ბრავო, ბრავო. და მეკარე ადგილზეა, უკვე მეორე ქულა გადაარჩინა. 2-0. ბრავო ბიჭები, წავიდა ნიკოლოზის შეტევა. ჩაირთო დრო. ვა, კარგი იყო, კარგი იყო. 2-1, 2-1. ცოტა გავამხნევოთ ბიჭები, დავაი. წავიდა ალის შეტევა, წავიდა. წეღან ძალიან კარგად და ეგრევე, ბრავო, ბრავო. მაგრად მოუჭრა და მეკარეს ეგრე მარტივი არ არის ძმაო აქ. 3-1 ხო? წავიდა ნიკოლოზ. წავიდა ნიკოლოზ. აგრესიულად სწრაფად უტევს ნიკოლოზი და ვა! ყოჩაღ ნიკოლოზ, ყოჩაღ. ბრავო. მარჯვენა, მარცხენა, ორივეთი გაიტანა. 4-1, ალი, გოლი გინდა. ნიკოლოზ, თავს თუ დაიცავ, ცოტა დაიწიე. გამარჯვებული ხარ. ალის გოლი უნდა, წავიდა. აი გადატარება იყო, დასარტყმელზე თუ გავა? და გაექცა ბურთი, გაექცა და ჯიგარი ხარ ალი, გენაცვალე. ნიკოლოზ გილოცავ გადასვლას ნახევარფინალში. აგრესიულად სწრაფად შეუტია, გაწევა, დარტყმა და გადავიდა ნახევარფინალში ყოჩაღ. და შემოვიდნენ გლები ეგრევე. ის რა ქვია? ორი მგელი პროფესიონალი ფეხბურთელები, ირა. აუ, როგორ ფორმაში ხართ ეხა კუტა, აღარ დავსვავ ამ შეკითხვას, იმიტომ რომ ორივე მაგარ ფორმაში არიან და მოდი შოდა ერთი ერთზე ფეხბურთზე გითხარით ისევ, მესამედ ხარ ხო? კი, მესამედ ვარ. ძალიან კარგი გამოცდილება არის ფეხბურთელებისთვის და მე მგონი გაგიცნო უკვე თან. კი, ხალხმა მე მგონი ხალხმა გაგიცნო უკვე რა, იქ TikTok-ზე, YouTube-ზე ყველაფერი. კი. მეგობრებო, გამოიწერეთ არხი, წარმატებები კუტამ და 100,000 ნახვაზე ავიდა შენი ვიდეო, ის მომენტი. ირა, მესამედ ხარ შენც, სერიოზული მოთამაშე და შენც გითხარი შოდა ერთი ერთზე ფეხბურთზე, იმიტომ რომ პროფესიონალი ხარ, ვიცი და სულ ვარჯიშობ და ძალიან მაგარი თამაშია, იმენა ისეთ გამოცდილებას იღებ, რომ აი მაგრად მისწორდება და ბიჭებსაც რომ ხედავ რომ ასეთ აქტივობებში იღებენ მონაწილეობას, ძალიან მიხარია და ყველაზე დიდი გულშემატკივარია იცოდე შენი, რომ მინდა რომ განვითარდე და ძალიან მაგრა მოიხო და შენ გენაცვალე ძმაო, წარმატებები, წარმატებები. მეც ამ ბიჭებს ყველას უყურებ, გულშემატკივრობ, მინდა რომ დიდ ფეხბურთში მოხვდნენ და ძალიან გამიხარდება რომ შოდა ერთი ერთზე ფეხბურთის მონაწილეები ვნახო დიდ ფეხბურთში რა. წავიდა ბიჭები, ირას იმდენი გულშემატკივარი ყავს, ირა და კუტალა შემდეგი მეოთხედფინალი, ბევრი გულშემატკივრები არიან. აბა, ვის გულშემატკივრობთ, გავამხნევოთ და დავცხეთ. წავიდა ბიჭები, აბა კუტალას შეტევა. 15 წამი გვაქვს ბიჭები. აი გასვლა იყო, ბრავო, ბრავო. 1-0, 1-0. წავიდა ირას შეტევა. ნახოთ, მაგრა უტევს და ბრავო, კაი გასვლა იყო, დაურტყა და 1-1, 1-1. წავიდა კუტალას შეტევა. ორივე ძალიან სწრაფია, ძალიან სქიფინაა. არის ჯერ დრო, არის ჯერ დრო და გავა დასარტყმი და ბრავო, ბრავო, ბრავო. 2-1-ია ირას სასარგებლოდ. წავიდა ირას შეტევა, დავაი ძმა. ნახოთ. ირა უფრო სწრაფად გავიდა! და ბიჭები ნერვიულობენ, გავამხნევოთ, წავიდა. წავიდა. 2-2-ია. და არ აპატიებს ამას, არ აპატიებს. საღო ვაჩე, კაი იყო. 3-2, წავიდა. წავიდა ბიჭები. კაი იყო. და ბრავო! გაუტანა, ყოჩა. 4-2, ირას სასარგებლოდ, კუტან გოლი გინდა. წავიდა. ეგრევე გავიდა, ბრავო, ბრავო, აი ჭკვიანურად ძალიან და სწრაფად მოახდინა დამთავრება, ბრავო. 4-3. ირა გოლი გინდა, კუტან თავდაცვა. წავიდა. ნახოთ აბა ირა თუ გაიტანს გოლს. კუტან დაცვა უნდა და გაექცა, არაფერი. ბიჭები, 4-4. გოლი უნდა კუტალას, ირამ თავი უნდა დაიცვას. ჯარიმის გარეშე უკან დაიწიე, წავიდა. წავიდა, ეპიკ მომენტი! რა სწრაფია! და არ აპატიებს და გადასვლა მიულოცოთ ირას. კუტა, ენაცვალე. აი ბიჭი, ირა, ილოცავ. პროფესიონალი ფეხბურთელების შერკინება აქ მეც პულსი ამდის ხოლმე მაღლა ყოველთვის რა. შემდეგი მეოთხედფინალი ზანგალა და ჯანელა. ორი ვინერი, ორი გამარჯვებული შოდა 1-1-ზე ფეხბურთის. ჯანელ, როგორ ხარ აბა გითხარი? როგორ ფორმაში ხარ? ავანტყოფე. ცუდად იყავი? მაგრად ხო რა, კაი 40 სიცხით რა და. მაგრამ ეხა არა, მაინც ხოძი. ბურთთან შენ ისე ხარ, რომ წარმატებები, ზანგა. აბა როგორ ხარ შენც გითხარი, ვარჯიშობ? კი, ვარჯიშობ. პროფი ხარ რა, ხო? ფორმა ხო, ფორმა არ დამიკარგია და აუ, ვცდილობ. ახალგაზრდა ბიჭია და აქ ეხა ჯანელასთან უპირატესობა აქვს, მაგრამ გამოცდილება თავისა შვება მაინც. ნახოთ მოკლედ, მაგრად ველოდები ამ წყვის, მაგარი შეჯიბრი იქნება. წავიდა ბიჭები, გენაცვალე, დავაი აბა. წავიდა. წავიდა აბა. ჯანელა ბურთთან საოცრადაა და კაი ჩვენება. დაურტყავს და ბრავო მეკარე, ყოჩაღ. 1-0, გამოცდილის შეტევა. ნახეთ ეხა ახალგაზრდა ზანგალა წავიდა, აბა ზანგალას შეტევა. ნახოთ როგორ შეუტევს. თუ გავა დასარტყმელზე და ბრავო, ბრავო ჯანელ, 1-1. წავიდა ჯანელ. დრო გაქვთ ბიჭები. თამაშობთ. აქტიურია. ზანგალას კაი დაცვას ეთამაშება, მაგრამ ჯანელა გავიდა, ბრავო, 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 ბიჭები, ბრავო, მაინც მოახერხა გასვლა. წავიდა ზანგალას შეტევა. წავიდა ზანგალას შეტევა და თუ გავა და ბრავო, კარგად, მაგრამ შორს გაიგდო და შტანგამ გადაარჩინა აქ. ძელმა გადაარჩინა აქ ჯანელა 2-2. 2-2 ბიჭები. წავიდა აბა ჯანელ, წავიდა ჯანელ. წავიდა ჯანელ. მაგარი, აუ, რა გაუკეთა ბიჭო! თამაშობ, არის დრო. ამთავრებ. ბრავო! ჩაუტარა ძმა, ბებრულად. ვა, ეს გოლი მეტად მნიშვნელოვანი იყო. 3-2-ია, გოლი გინდა? წავიდა ბიჭები. წავიდა. და არ აპატიებს ამას და ყოჩაღ ჯანელ, ყოჩაღ. 4-2. ჯანელ, თუ გაიტან, გადადიხარ ზანგა, თავდაცვა გინდა და ერთვები ეგრევე. დავაი. შორიდან დაღლილობამ თავის იქნა აქ. 4-3. რას იზავს ზანგალა? ამოვა? ამოატრიალებს? ჯანელ? არ ვიცი, ჯანელ. თავს თუ დაიცავ, გადადიხარ, ზანგა გოლი გინდა. წავიდა ბიჭები. წავიდა, ეგრევე სწრაფად შეუტია და თუ დაარტყავს, ნახავთ, არის დრო ჯერ. ბრავო და გამახარამ გადაიყვანა ჯანელა. ზანგა გენაცვალე, კაი ბიჭი ხარ. მაგრამ ისეთი გააკეთა ჯანელამ, რომ გადავიდა ნახევარფინალში, გილოცავ ძმაო. ხედავთ თუ რა ხდება, გთხოვთ რომ გამოიწეროთ არხი და შეგახსენებთ, რომ დღევანდელ გამარჯვებულს 150 ლარიანი ვაუჩერით დაასაჩუქრებს თოქ სპორტი. აგერ თოკო ქულებს იწერს. გენაცვალე. წინაც ვალდე თოკო დაასაჩუქრებს, თოკ სპორტი, სპორტული მაღაზია. პირველი ნახევარფინალი ნიკოლოზი და ზუკა. წავიდა ბიჭები. ნიკოლოზი მარტივად უნდა და ნუ ჩერდები მერე შეგიძლია აიღო ბურთი. 1-0 წავიდა ზუკა შეტევა. არა, კაი გასვლა. კაი გატარება გაუკეთა და ბრავო! ბრავო! წავიდა ზუკა. წავიდა ზუკა. ვა! ბიჭო, მაგარი სწრაფია და გადავიდა 3-0. 3-0 ნიკოლოზ, თავდაცვა გინდა და ერთვები ეგრევე. წავიდა ზუკა. წავიდა ზუკა. ვა, თამაშობ, თამაშობ! თამაშობ, თამაშობ! ბრავო, ბრავო! წავიდა. ვა და ბრავო, ბრავო, ბრავო. ზუკას შეტევა საინტერესოა, წავიდა. წავიდა. აა, ნახე რა რეებს რისკავს ზუკა. წავიდა. დასარტყმელზე როგორც კი გადადის, ბრავო, ბრავო, სწრაფად გადააქვს და ეგრევე ამთავრებს ნიკოლოზის ტაქტიკა. წავიდა აბა, ზუკას გოლი უნდა, ნიკოლოზს თავდაცვა უნდა. რას შემოგვთავაზებს? აი ისე ათამაშებს ბურთს, რომ ზუკასგან ვერ გაიგებ რას გააკეთებს. 4-4. ზუკას თავდაცვა უნდა, ნიკოლოზს გოლი უნდა და ვნახოთ რას იზავენ. და ბრავო, ბრავო ბიჭები, მიულოცოთ ზუკას გადასვლა. ზუკა გილოცავ, ნიკოლოზ კაი ბიჭი ხარ, ბრავო. პირველ ნახევარფინალი ნახეთ, ყველა შეჯიბრი ძალიან დაძაბულია მეგობრებო და ასეც ველოდი რა. ასეც ველოდი. შემდეგი ნახევარფინალი ჯანელა და ირა. წავიდა ჯანელა უტევს ისევ. შემდეგი ნახევარფინალი, ნახოთ ვინ გადავა ფინალში. მაგარი ბიჭები! ირას გულშემატკივრები ყავს. წავიდა ირა. ხა ირას უპირატესობა აქვს, მაგრამ აქ ჯანელა გამოცდილია, გამოცდილია. 1-1 მეგობრებო. წავიდა ჯანელა შეტევა წავიდა. არა, ბრავო, ბრავო, ბრავო. როგორ ახარ? გენაცვალე ჯიგარი ხარ. გვერდზე მიაქვს და ცოტა გვერდიდან უყარ შეტევა ირას. და ბრავო ჯანელას, მშვენიერი დაცვა შემოგთავაზა, აკონტროლა სიტუაცია და კარგად დაუფარა. წავიდა ჯანე. წავიდა ჯანე. გაიცნო მოძრაობა! გაექცა ცოტა გაექცა. 3-2 წავიდა. წავიდა, დრო გაქვთ, მაგრამ სწრაფად, ბრავო, ბრავო აქ მეკარე. 3-3. 3-3. წავიდა. აუ, რა სწრაფად მიაქვს. თამაშობ, თამაშობ ჯერ. აა, ბრავო, ბრავო. ბრავო. კაი ჩანაფიქრი ქონდა. კაი ჩანაფიქრი ქონდა ჯანელას. ფეხებს შორის უნდოდა. 4-3. 4-3. ჯანელას თავდაცვა უნდა, შენ გოლი გინდა. წავიდა. დასარტყმელზე უნდა გასვლა. და ბრავო! ბრავო! ყოჩაღ, მეკარე ხოდზეა. მეკარე ფორმაშია. ირას გულშემატკივრები, აბა ირას გულშემატკივრები. ჯანელ გულშემატკივრები არ ყავს შენ. 0 4-4. წავიდა ჯანელას გოლი უნდა, წავიდა ბიჭები, აბა. ჯანელა შეუძლია ჯანელას. ბრავო! რა სირე დააყდა ბიჭო! ჯანე საღო. დაგყვა ბოლომდე ისე? არ გამყვა. ეთამაშა ბოლომდე. მისდევს ხო მე როგორც დავინახე. მაგის არ მიყურებია ეხლა მისდევდა თუ არა. არა, სამბას ცეკვავს ბიჭო ნახე. ისე ბოლოში ჩერდება. მოიცა ერთ წამი გამიჩერე. მეგობრებო, შოდა 1-1-ზე ფეხბურთში, როგორც ვიცით, დაცვა მნიშვნელოვანია და ირა ბოლომდე არ ეთამაშა, გადავამოწმეთ, ბოლოს ჩერდება, ამიტომ ქულას ვერ ჩაუთვლი და გამეორება იქნება შეტევის. ჯანელ, შანსი გაქვს ძმა. ირა, ყურადღებით, თავდაცვა გინდა? მაგრა გავიდა წეღან, მაგრამ იღლება ჯანო, მაგრამ შეუძლია დასარტყმელზე და კარგად გავიდა და ბრავო, ბრავო! და გილოცავ ირა, ბრავო, ჯიგარი ხარ ჯანო. გენაცვალე. წამოვიდა, პროფი მოვიდა ეგრევე, წამოვიდა, კაი დაცვა ანახა. მაგრამ მაინც რო გაუგდო ბიჭო, მაინც რო მოატყუა. მაგარი ფეხი აქვს. ეს რო ეგრე მომატყუა, ეს ეგრე გამაგრდა. შოდა 1-1-ზე ფეხბურთის დღევანდელი ფინალი. ზუკა და ირაკლი. წავიდა ბიჭები! წავიდა, აქეთ გამო. წავიდა ზუკას შეტევა. მაგარიც რო მოძრაობებია და ბრავო, ბრავო. წავიდა. წავიდა. სწრაფად ცდილობს ირა რომ დაათავროს და რაშიც მართალია, მაგრამ აქ ზუკას შეტევა, წავიდა ზუკა. ვა! ვა! ვაუ! ვაუ! ზუკამ რა გვაჩვენა, რა გაგვიკეთა. და მეკარეც დაიბნა ისეთი რაღაც გააკეთა. მეგობრებო, გინახავს აშკა, გინახავს ესეთი რაღაც? ბრავო ზუკა, ბრავო, ბრავო. 2-1 ირა, წავიდა ირა შეტევა, ბიჭები, წავიდა. მაგარი ფინალი გვაქვს. წავიდა. ბრავო! ბრავო! და მეკარემ გადაარჩინა. ზუკა ჩართული იყო, როგორც უყურე, ბოლომდე იყო ჩართული. 3-1? ვა! აი ირას გულშემატკივარი ძმა ხარ ხო ირას? რას იზავს? უეჭველი მოიგებს. უეჭველი მოიგებს? იმენა მჯერა კი. გენაცვალე ძმა, აი ძმა, იმენა. რას ფიქრობთ ბიჭები, აბა რას იზავს? მოიგებს უეჭველი. მოიგებს გულშემატკივრობა? უეჭველი. კი, როგორ არა, აბა. მოიგებს? კი, იასნია. დავაი, დავაი ბიჭები. მოიცა რა ანგარიშია შემახსენე? 3-1-ია? ო, ო. ფრთხილად ბიჭები, აბა. 3-1 ზუკას შეტევა. წავიდა ზუკა. ვა, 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 რას აპირებდა ზუკა სულ რაღაცას გვთავაზობს. ძალიან მაგრად არის ბურთთან ბიჭო. არის ჯერ დრო და თუ გინდა მოდი და მანახე ვერავის აქ ბიჭ შოდა 1-1-ზე დიდი ვა, ეს ბიჭი მე მგონი ფუტზალსაც და დიდსაც ერთნაირად თამაშობს, ხო? ირა! გოლი გინდა ირა და შენ შეგილია. არ აი ირას შესაძლებლობები ვიცით? ზუკა თავდაცვა გინდა? მეგობრებო, გავამხნევოთ ირა. წავიდა. თამაშობ დრო გაქვს. თამაშობ, თამაშობ. გავჩუმდით. შემოbrunდა. გაგვაჩუმა და დაგვიბრუნდა ირა. 4-2-ია. ირას თავდაცვა უნდა. ზუკა თუ გაიტან გოლს, გამარჯვებული ხარ დღევანდელი შეჯიბრის. ვაუ! მეგობრებო, გავამხნევოთ. წავიდა! წავიდა ბიჭები. აა და თან უსრიალებს მაგარიც რო მოძრაობებიო და ბურთი მიწებებული აქვს ძმას. ვა, ბრავო, ბრავო. 4-3. ირას გოლი უნდა, ირას გოლი უნდა, ზუკას თავდაცვა უნდა. წავიდა. ეპიკ მომენტი ისევ ყოველთვის რო არის თუ გავა დასარტყმელზე ჯანის ხარჯზე არის ჯერ ვერ რა და მიულოცო ზუკა გენაცვალე. ბრავო, გილოცავ. ბრავო. მიულოცოთ გამარჯვება ზუკას დამსახურებული ისეთი რაღაცები გაგვიკეთა რომ არ ვიცი ძმაო, ბრავო, ბრავო ბიჭები. ირა, გენაცვალე, მაგარი ბიჭი ხარ, ჯიგარი ხარ, არა უშავს და დავაჯილდოვოთ ზუკა. დღევანდელი შეჯიბრის შოდა ერთი ერთზე ფეხბურთის საოცარი შეჯიბრის, საოცარი ემოციებით გამარჯვებული ზუკა დამსახურებული მიულოცო ძმაო. შოდა ერთი ერთზე ფეხბურთის გამარჯვებული. ბურთი მიიწება ძმამ, ისეთი რაღაცები გაგვიკეთა და გილოცავ გამარჯვებას და ზუკა დავაჯილდოვოთ 150 ლარიანი ვაუჩერი თოქ სპორტის. მადლობა თოკო. გილოცავ დამსახურებულად გამარჯვებას და უცებ ემოციები გაგვიზიარა. რავი, არ ვიცი, ძალიან თავიდან ძალიან ნერვიულობდი. ფეხები მიკანკალებდა. რატო გიკანკალებს ფეხები უკვე ხო მეორედ რაღაც გამოცდილება ხო, მაგრამ ალბათ მაინც ზეწოლა ხო? გილოცავ და კიდევ არაერთხელ გიხილავ შოდა ერთი ერთზე ფეხბურთში. ირა, გენაცვალე მეორე ადგილოსანი დღევანდელი შეჯიბრის, მთელი ჯანღონე ჩადე დღევანდელ შეჯიბრში, მაგრამ უნდა ვაღიაროთ, რავი ბიჭები ყველა დამეთანხმებით საშყარო, ორჯერ ისეთი სქილი გააკეთა და ისეთი გოლი გაგიტანა, რომ უკვე ძნელია რა, ესე თანაბარ ბრძოლაში რომ ორი ესეთი გოლის მერე რომ ამოხვიდე ცოტა რთულია რა. გააზიარე შენი ემოციები. მთავარია ისიამოვნე რა. კი, ვისიამოვნე, ნაღდად კარგი თამაში იყო, თითოეული ეტაპი დამემოცა, მაგარი იყო. ფინალამდე მოვედი, მაგრამ მაგრად იყო, ულოცავ, ძალიან მაგარი ბიჭია და წემოცავით რა ბურთი. ძალიან მაგრად კი, გენაცვალე გოლში. ირა, გენაცვალე. ზუკა როგორ მოგეწონა გამარჯვებული ხარ შენ გამოცდილი ხარ და რაღაც ყველაზე კაი ფორმაში იყო. დამსახურებულად გაიმარჯვა რა. კი, თან გვაკაიფა ისე მაგრად გვაკაიფა ძმაო. ბურთთან იცი ქიბინა. რაც აი ამას რაც უხდება, ყველაფერი გააკეთე რა სქილები, გოლი. ხოდენ გითხარი შენც. ჟოგა ბონიტო ითამაშა ამ ბიჭმა. ძალიან მაგრა ითამაშა. გენაცვალე. საშკა როგორ მოგეწონა აბა დღევანდელი შეჯიბრი? ძალიან მაგარი ბიჭია, რა ვიცი, ეს ეხა არ ვიცი თამაშობს თუ არა ფეხბურთს, მაგრამ წარმატებებს უსურვებ რა. თამაშობს და წარმატებები უსურვებ. მეგობრებო, ასეთი რაღაცეები ხდება შოდა ერთი ერთზე ფეხბურთში, უკვე 24 შეჯიბრი იყო და აი ყველა საოცარი, გადადით, უყურეთ ვიდეოებს თუ არ გიყურებიათ, გამოიწერეთ არხი, მოიწონეთ ვიდეო და გამოაგზავნეთ განაცხადი ნებისმიერ თქვენგან შეუძლია მონაწილეობის მიღება. უკვე ძალიან ბევრმა ადამიანმა, 300-ზე მეტმა ადამიანმა მიიღო მონაწილეობა და გელოდებით.